ვიცი თუ მომღერალია რა იმ მუსიკასთან ახლოს აუცილებლად. მომწონს ის რომ ვარ კომუნიკაბელური და ზოგადად მიბრწვიან არ მიზარება ბრძოლა იმისთვისაც მოყვარს ზოგადად ან მიღწევისთვის რაღაც მიზანს დავისახავ ყოველთვის აი მაქის შემართება რომ ვიბრძოლო და ეს მომწონს საკუთარ თავში. ფარხმას არ ყრი ადვილად. სპორტის განსადაშა ორს ვარ მაგრამ ნუ ჩაფურც ან ჩაფურილი და სადაც ყურებითაც და რაგბი რა თქმა უნდა ის საქართველოს თამაშო შემოყვარა. რაიმე ნივთი ალბათ ძალიან ბევრი ისეთი ახალი ნივთი იქნება ცხოვრებაში რაღაცა სულ გინდა და ესე ვერ გამომყოფდა ვიქნებოდი და ვარ ალბათ ის რაც მინდა და ვარ მომღერალი. ნიჭი რომელიც მინდა მქონდეს, რავი ალბათ ხატვის ნიჭი მინდა მქონდეს. ჰობი ნუ ცეკვა. უშუალოდ აი ცეკვა მაქვს არის ჩემი ჰობი და ფიქრობ რომ ესე კარგად გამომდის. რავი ეს არ მიფიქრია. არასოდეს რავი არ გადმოხტები მეცხრე სართულიდან. ნანობ იმედია სამომავლოდ არ მეკრება ესეთი რა, მაგრამ აქამდე რავი არ ყოფილა ესეთი რამე, რასაც ვნანობ. ნუ ცოდვილი არის ყველა რაღაც კუთხით, მაგრამ რავი არაფერი ისეთი, რა ეს ძალიან ნანობდა. სიყვარული ვერტიკალური თანაც ბრუნვადი, ნუ არის ესეთ გამოთქვა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არის გაბრუებული ადამიანი ლაბირინთში. სიყვარულსა ეს მიხსახება მე. პირველი რეალური კონცერტი 23 წელს ასაკში. ნამდვილი ხე ბავშვი და რაღაც ეს და გრძნობით კონცერტი. ბევრჯერ ვიყავ ყველაზე ბედნიერი ჩემ ცხოვრებაში, მაგრამ გამომყოფთი ორს, ერთი ის იყო რომ დიშვილი შემეძინა და მეორე ის იყო რომ ექსოთარში გამიმარჯვე ჩემთვის მნიშვნელოვანი რაღაც ნამბიჯი ცხოვრებაში. ქალი ჩემთვის არის ალბათ მამაკაცისთვის ის მეორე ნახევარი, რომელიც ამ პირველ ნახევარს სადაც ამთლიანებს, ამთელებს და ერთი მთელი ალბათ ყველას, ყველაფერია რა თქმა უნდა მეორე ნახევარი. ჩემს პროფესიაში ახლა მომღერლისთვის ყველაზე მთავარი არის ის, რომ ამ შენასაც აკეთებ, ეს ყველაფერი მაყურებლამდე მიიგაქ და ამ ყველაფერს ან თითქმის დამოკიდებულებით ოვაციებით თუ შემდეგ ამ ყველაფერს რაღაც სიტყვით ფილად მოპყრობით გამოხატავენ. ან უბრალოდ ის რომ გიფასდება ალბათ შენი შრომა. ძალიან ბევრი მყავს და ვერ გამოყოფ, იმიტომ რომ აი სხვადასხვა ჟანრში თან და არ ვარ ეს კონკრეტულ ჩაციკლ, შეიძლება ერთი კონკრეტული მიმართულებით მემღეროთ, მაგრამ ძალიან ბევრს უსმენ კლასიკასაც არის რომ უსმენ როკსაც, რაც მენაკლებად გამომდის ჩემთვის. ხმისტებიდან გამომდინარე. Ну, მაგრამ ძალიან ბევრია და ესე ვერ გამოვა. დუეტ ძალიან ბევრ მომღერალთან ჩავწერდი. ძალიან დიდი სურვილია ჩემი ოცნება ეს და აუ, ახაც ვერ გამოვყოფ სიმართლე გითხრა, ძალიან ბევრია ესეთი მომღერალი. აუ, ძალიან ბევრი სურვილი ჩამოდენია, ოღონდ რაღაცა ხაიცე როგ გეკითხები, ეს რაღაცა არ მახსენდება ხოლმე. აუ, ძალიან ბევრი სურვილი ჩამოდენია ცხოვრებაში. და ალბათ კარგია, იმიტომ რომ თუნდაც იმისთვის რომ მე რაღაც გაიხსენო და გაიცინო და კარგი განწყობას დაგეყარო სამ ყველაფერი. ყოველი ადგილი კი მაქვს ბათუმში ვცხოვრობ. წარმოშობით იქედან ვარ და საყოველი ადგილი სხვადასხვაის მიუხედავად იმისა რომ ძალიან დიდი ეს ჩვენი ბუმარი, არ კონკრეტული ადგილი რომელიც ყველანაირად ჩემთან ძალიან ახლოს ერთ ბავშვობიდან შეიძლება თილდილობით გავდივარ ხოლმე და რაც არის გრძნობებთან, ყველა ნერგზობასთან დაკავშირებული მუზასთან, სიმღერის კუთხითაც და ასე შემდეგ. მაგრამ თბილისში ჯერ ესეთი ადგილი, რავი, ნუ როცა მქონია ეს თავისუფლად სადმე მე გავიდე, ესეთი ადგილი ვიპოვო. იმედია ნახავ რაღაც. განვიცდი მაშინ, როცა დედაჩემი ნერგვიულობს. ამჯერ ზოგადად ჭორების. ნუ ამჯერ. საკუთ ჩემს თავზე გამოგონილ ჭორების ხო საერთოდ ამჯერ. იქ საქტორი იყო ისეთი, რითაც მე ხალხმა გამიცნო და ნუ ამის შემდეგ დაიწყო ჩამცხოვრებაში ეს ჭორები და იყო ისეთი ჭორები, რომლებზე ანუ კარგიც დადებითიც ისეთი ჭორიც რომ მიოცნებია კიდეც რომ ეტა ესე ყოფილიყო. ნუ იყო ის რომ თვითონაც ამ ბევრი პრიზი, სხვადასხვა ბევრი პრიზი მოიგე ფულადიც და ასე რაღაც მანქანაც მომიგია. ბევრი ჭორი იყო ესეთი რომ დამაქორდი, ბევრჯერ დამაქორწინეს და ან თან ისე მაქორწინებდნენ რომ რაღაცა არ ხდებოდა მეორე გაშორება. ანუ მაქორწინებდნენ და მაქორწინებდნენ და რაღაც ესეთი იყო ბევრი და ჭორი, ანუ ჭორია მაინც.
თავი ეკეთე არა არ მაქვს ალბათ ან მე ვერ ვაკვირდები საკრისტოს არ ვიცი ბოლოს ვიტირე ნუ სიხარულის ცრემლები მქონდა ნუ ისე ხა ჩავეციკლე ამ სიტყვას X ფაქტორს მაგრამ ნუ სიხარულის ცრემლები იყო ეს X ფაქტორი როცა დასრულდა იმაშინ მართლა თელი ჩემე ემოციით დადებითი აღა და თქმა უნდა ცრემლებით ვიტირე კი და არ მცხონია ეს ფაქტორი რაღაცა ბრძანებს მეც შემიძლია ესე იგი გამოხატა ეს ბრძანება რაღაც ყველაზე რთული პერიოდი ალბათ ჩემ ცხოვრებაში იყო ის რომ ჩემი ოჯახური მდგომარეობა ქენა გამოდინარე რომ ანუ ფინანსურად ვერ ვიდექით მყარად და ის თუნდაც რომ დღეს მე მუსიკალური განათლება არ მაქვს და პედაგოგი არ მყოლია ანუ ამ ყველაფერს უკავშირდება და ალბათ ეს იყო ჩემი ცხოვრების ყველაზე რთული პერიოდი იმიტომ რომ მინდოდა და ვერ არ კეთდებოდა ისე როგორც მე მინდოდა იმიტომ რომ შეიძლება დღეს ამ ყველაფერსთვის რა აღარ მეზრუნა რაღაც და უკვე რომ ქონოდა განათლება ეს უფრო კარგი იქნებოდა არ დავაგვიანებდი. მთავარი შეხვედრა ჩემ ცხოვრებაში ან დღეის გადმოსახედით ამბობს რომ ანუ ადამიანი რომელმაც ყველაფერში დამეხმარა ის რომ მე დღეს რასაც წარმოვადგენ ამ ადამიანის დამსახურება ამ ადამიანის სიმღერების შერჩევით მოხდა ეს ყველაფერი ამ ადამიანის გვერდში დგომით მოხდა ამ ადამიანის გემოვნებით მოხდა და ალბათ ჩემ მთავარი შეხვედრა ამ ცხოვრებაში არის ნიკა გვარამია. ოჯახი ჩემთვის არის ადგილი სადაც ყველაზე თავისუფლად დაცულად, თბილად, სიყვარულით, ყველანაირ დადებით ემოციით არის საოცარი ანუ ადგილი, სადაც შემიძლია სულ ბედნიერი ვიყო. პირველი სიყვარული 23 წლის ასაკში, ალბათ ძალიან ხანმოკლე იყო. ეგრე. ცხენია არაფრის ალბათ. და თუნდაც არ გამიკეთები არამე ისეთი რა შემწყვეს. არა, ამცხვენია. იმის რა როგორც აქამდე მიცხოვრია. ზოგადად ისე ვითარდება ეს ყველაფერი, თუნდაც ველიმოდა, ბრუნდება და რაღაცა რო გიფიქრე რომ ამას არ ჩაიწმევ და გიწევს ამ ყველაფრის იმდენად შეგუება, იმიტომ რომ ყველაზე ხედავ. იმიტომ კი არ ვამბობ რომ სხვას ბაძავ, მიბაძვით, არა. უბრალოდ რაღაცა ეჩოვა თვალი მე და შენ თვითონაც სინჯავ ხოლმე. მაგრამ ეს კონკრეტულად ვეღარ მიუხედავთ ამისა ვერ გამოგიყოფ რომ თითქოს ამას ვერ ჩავეცე მაგრამ ვიცი რომ ერთადერთი რასაც ვერ ჩავეცე ეს არის ფასანაჩკები ჩემთვის ექსონერი თან ლამაზი ქალი კეტრინ ზეტა ჯონსი ძალიან მომწონს კეტრინ ზეტა ჯონსი მაგრამ ნუ გამოყო ფექტორის სეკრეტის მოდელსაც მირანდას სამი ნივთი რომელიც ბეჭედი უფალო შემიწყალია და ის უთან დამაქვს ტელეფონი და საფრთხე. ჩემი დილა იწება, მოკლედ ახალი ამბების გადახედვით სოციალურ ქსელში ეკრევე და მე უშუალოდ ვრთა მუსიკას და ნუ როგორც ხდება ხოლმე ადამიანის ცხოვრებაში ჰიგიენას უყურებ პერიოდში და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი კარგი მოგონებები მაქვს ბავშვობიდან და ნუ მაინც სცენას დავუკავშირებ, იმიტომ რომ 4 წლიდან სცენაზე ვკავარ და ალბათ ნუ ისე მუსიკასთან, ისე ხელოვნებასთან და სცენასთან ახლოს. დეპრესია, ცოტა ისეთი სიტუაცია ხა ბევრი რამე აღწევს. დეპრესია შეიძლება ქონია რაღაც 2-დღიანი, 3-დღიანი ეტაპი პრივატ ცხოვრებაში და ამ გზებს რომ ამ ყველაფერს მე გაუძალიანდე და შენ შეხვდე ძლიერად. ამისთვის უკვე გიწევს ფიქრი და შესაბამის დეპრესია უკან იწევს და ასე რომ დეპრესია მქონია, თუნდაც რაღაცა 2-3 დღიანი. ხასიათი მაქვს ჩემი გადმოსახედიდან და ანუ როგორც მეგობრები მეუბნებიან დადებითი, იმიტომ რომ ის სულ კარგ ხასიათზე შემიძლია ვიყო, იშვიათად რომ ცუდ ხასიათზე ვიყო, ესეც გამოწვეულია გარემოებებიდან გამომდინარე, სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე. ისე დადებითი რა ვიცი ხალისიანი და გიჟური ხასიათი. მეშინია იმის, რომ არ დადგეს ცხოვრებაში ის მომენტი, როცა სიმღერაზე ვიტყვი ვარს. ალბათ ამის მეშინია და ან რაიმე არ მოკრებოდეს იმას რომ მე ვერ ვღბერ მომღერა. ამის მეშინა ყველაზე მეტად. პროფესიული ჩვევა, ნუ ამას აღნიშნავდნენ კიდეც აი მიკროფონთან ასე ვდგავარ ყოველთვის მიყვარს ამ ხელის გაშლა და აი თითქმის ყველა სიმღერაზე გამონახა ისეთ მომენტზე ეს ხელს შლი და ეს თან დამყვება მოკლედ ესე არ წევებით. ჩემზე ამბობენ რომ
ძალიან საყვარელია. რავი, არ ვიცი ასე სიმართლე გითხრათ, არ ვიცი. ალბათ თო სათქმელად წერში მეუბნებიან და აი რაც აქამდე ვთქვის, უკვე ვთქვამთ და ზურგსგან უკვე არ ვიცი. და რაც მინდა რომ გავიქო. ძალიან ბევრი ესეც, იმიტომ რომ მე უცხოური, ანუ ფილმები ძალიან მომწონს. ძალიან ბევრი არის, თქვა, რუსი, ასევე ამერიკელი, ძალიან ბევრია ქართველიც და ასე რომ გააჩნია ფილმს და ახლა რომელი ჟანრისა. ჩემი საყვარელი ფილმი, ერთადერთი ფილმი მიყვარს და ამის იქით, ანუ ძალიან ბევრი ფილმი ახლა, ანუ ეს რეჟისორებს და მონღოლებს არ უკავშირდება, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრი რეჟისორი შეიძლება გიყვარდეს და ფილმი ერთადერთი, რომელიც ჩემთვის ბევრამეს შეასოცირდება, ეს არის პიანისტი და ალბათ ეს ფილმი არის ჩემთვის საყვარელი და ამის იქით უკვე ძალიან ბევრი ისე, ცოტა, ანუ ისინი შეიძლება მიყვარდეს, მაგრამ იმ დოზით არა და იმ დონით, როგორც ეს პიანისტი ფილმი. რაც არ უნდა გადამიხადონ, არ გავაკეთებ რას. ალბათ იმას, რაც ყველაზე მეტად არ გამომდის და შესაბამისად არც გავაკეთებ. ქალაც რო დაუბადებულიყავი, ვიქნებოდი ალბათ ისე ან მომღერალი. ვინ ვიქნებ მომღერალი? გაუწდებიან თუ გაიგებენ რომ და ჯობია რომ არ გაიგებენ. წინა ცხოვრების, რავი, ან ჯერა, იმიტომ რომ ალბათ არ ფიქრობ წინა ცხოვრებაზე და არც ვიფიქრებ არასოდეს რა მეელოდება, ანუ როცა ეს ცხოვრება დასრულდება. მოვლენები, ჩემი მოვლენა კიდე მეორე ცხოვრებაში თუ იქნება, არ ფიქრობ ესეთ რამეზე, იმიტომ რომ ცხოვრობ დღევანდელი დღით და ცხოვრობ ამ ცხოვრებით, რაც ალბათ ღმერთს მომაჩუქა. საკუთარ თავში იმსურს უშუალოდ იმის გამოჯობესება, უფრო ჩემს პროფესიასთან უფრო ახლო შესვლა, უფრო მეტი სწავლა, იმიტომ რომ ჩემთვის ეს რაღაცა ფიქრობ რომ ადამიანი ყოველნაბიჯზე და ცხოვრების განმავლობაში მით უმეტეს პროფესიაში სულ იზრდება და გაზრდა ამისთვის საჭირო და თუნდაც ის მუსიკალური განათლება მინდა აუცილებლად და აი ამას თავს კომფორტულად ვგრძნობ, როგორც აღნიშნე ახლა ოჯახის გარემოცვაში და მეგობრებთან, ნუ საყვარელ ადამიანებთან ერთად, ვინც არ უნდა იყოს, აი მას შევგრძნობ თავს კომფორტულად. დროის მანქანა რომ მქონდეს, რავი, ინტერესისთვის გადავხედავდი ალბათ იმ პერიოდს, ანუ აი როცა უკვე თუნდაც მუსიკა შედიოდა რაღაცა იმ პერიოდში, უკვე იმ ფაზაში, რომ ხალხს უკვე აინტერესებდა, როდის პირველი როდის შეიქმნა და ამ ყველაფერს გადავხედავ და მოყვებოდა მუსიკალურ ცხოვრებას დღემდე. საყვარელი დრო დღეგანის განმავლობაში ალბათ დღის უფრო გვიანი პერიოდი, ეს საღამო, უფრო ეს ვფიქრობ, რომ შვიდია, წყნარდება ეს ქაოსი და რაღაცნაირად ადამიანს თუნდაც ქუჩაში რაც ასე იდნობ, უფრო მეტ შანსს გაძლევს ცხოვრება, რომ რაღაცა დაფიქრდე, შესთავთა მარტო იყო და ალბათ ეს საღამო უკვე შებინდდება და ბათუმში ეს უფრო ლამაზია. ჩემი მიზანი არის ის, რომ აი სწორედ მაინც მუსიკასთან ვიქნები, მე ახლა ხე ხარ სხვა გვარად არ შეიძლება. ჩემი მიზანი არის ის, რომ აი ცხოვრებაში ერთადერთი, აი რაც გულით მინდა შეიძლება ბევრი იყოს, ანუ ბევრი სიმღერა იყოს, მაგრამ აი ერთადერთი სიმღერა მინდა, რომელიც აი ყველა დროისთვის, ყველა დროის გადმოსახედიდან იქნებოდა პოპულარული საყვარელი ხალხისთვის და აი რო იტყვანეს ამ სიმღერას მომფერა და ითქვან, რომ ეს ავთობეს ლამაზი სიმღერა, ეს ჩემი მიზანიც, აი ოცნებაც და აი ყველაფერი. ვაფასებ ადამიანებს, რომლებიც უშუალოდ ის ზუსტად იმ საქმეს აკეთებენ, რაც უყვართ ცხოვრებაში. არ არიან ბოღმიანები, არ არიან შურიანები. ადამიანები, რომლებიც იციან გვერდში დგომა, მეგობრობის დაფასება და ნუ ადამიანს, რომელსაც უყვართ ღმერთი. ჩემთვის წარმატება ეტაპობრივი, ანუ რაღაც წარმატებათ, ანუ ბავშვობიდან მომისდევს და ყოველი წარმატებას რომ მიაღწევი და უკან ამბობდი რომ ის მან ჩემ პირველი წარმატება იყო, შემდეგ მეორე ეტაპზე ამბობდი რომ ის ჩემ პირველი წარმატება ეს იყო და ანუ მოყვებოდა, მაგრამ ყველაზე დიდი წარმატება ალბათ რავი, ანუ ჩემ ცხოვრებაში ექნა სწორედ ის, იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა საქართველოს გამიჩნდა X-ფაქტორით და X-ფაქტორი ჩემ ცხოვრებაში მარტო X-ად ჩაიწერა და ახალი ფურცალიც ამ X-ფაქტორიდან დაიწყო ცხოვრების. საზოგადოება მინდა დამიახსოვროს როგორც კარგი მომღერალი, მაგრამ პირველ რიგში როგორც კარგი ადამიანი, იმიტომ რომ ალბათ ამით ფასდება შენი ყველაფერი. იმიტომ რომ თვალებით რაცა შემღერე იქ უკვე ითქმება შენ ვინ ხარ იმის უკან, იმიტომ რომ თვალებით ვერაფერს ვერ დამალავ და მინდა რომ რაღაცა ცხოვრების ბოლომდე ამ
ام کوتخیت میادیاد دام پیکریت دا رایمی ار مختص چه مسخره باشه مرتلا و پامسرا هیتون دا ترت کاری پیکرو دارم ام کوتخیت چه میتوانم رو سردم بیارم.